Kuram Papitashvili sakhelobis Goriziudos darbazis sportsmenebi sakartvelos chempionatshi miigeben monatsileobas. Shejibshi chasartavad isini dedakhalakshi upe gaimgzarvnen da asparezobas khvalidan daiqeben. Turnirshi jamshi 41 goreli sportsmeni chaertveba mat tsarmatebis molodini aqt, rogorc amboben shejibristvis kargad arian momzadebulebi. Gundis mtsurtneli Azor Tenadze ki atskhadebs rom pandemis miukhedavat sportsmenebi shemartebit arian da sjerat rom shobliur khalakshi gamarjebulebi dabrundebian. Sakartvelos chempionate dziudoshi khval daiqeba da 21 noyembers dasrulebi. Საქართველოს ჩემპიონატი დიდებს შორის არ ჩატარებულა 2019 წლის შემდეგ, წელს ორი წელი უკვე რაც არ ჩატარებულა, წელს ჩატარდება. მონაწილეობას ვიღებთ ჩვენს გორიდან, აქედან საკმაოდ კარგად ვართ გუნდი მომზადებული მთლიანად, შემართებით ვართ განწყობილები და გვაქვს იმედები რომ მივაღწევთ კარგ შედეგებს. ამ ჩემპიონატს კარგად მოემზადეთ, ყოველდღიურად ვაგრძელებთ, რომ დიდები საქართველო პირველი გამოწვევა და ყველაზე დიდი რომ შემდეგ სხვადასხვა ტურნირებზე დიდ ტურნირებზე მივიღოთ მონაწილეობა. ამიტომ მასშტაბლები დიდი ხანი უკვე გამზადებენ ამ შეჯიბრისთვის, რომ ჩვენი თავი კარგად წარმოვაჩინოთ და რა თქმა უნდა იმედებიც გვაქვს, რომ საქართველოს ნაკრებში შევალ და შემდეგ საქართველოს სახელით ვიასპარეზებ სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებს. მოგახსენებათ 19-21 ნოემბერს ტარდება საქართველოს ჩემპიონატი ციუდოში, დიდებში, სადაც ჩვენი ქვეყნის ძირითადად ყველა სპორტსმენი იღებს მონაწილეობას, მხოლოდ ერთეული სპორტსმენები არ იქნებიან ამ ჩემპიონატზე, რომლებიც ოლიმპიადის მონაწილეები არიან. დანარჩენი ყველა სპორტსმენი იღებს მონაწილეობას. ჩვენ ემზადებოდით ამ ტურნირისთვის, ხელი შემშლელი პირობები არ ჰქონდა, ყველანაირი პირობა ჰქონდა სამზადებლად და მე იმედი მაქვს, რომ კარგი შედეგები უნდა გქონდეს. ჩვენი სკოლიდან იღებს მონაწილეობას 30 სპორტსმენი. აქედან ბევრი ახალგაზრდა და ახალბედა არის, მაგრამ არიან ისეთი გამოცდილი სპორტსმენები, როგორც თემურ ნოზაძე, ალეკო მამიაშვილი, ბექაღვინიაშვილი, გიორგი პაპუნაშვილი და კიდევ სხვები რამდენიმე ისეთი, რომ ვისგანაც კარგ შედეგებს მოველით. მაყურებელი არ არის, როგორც ვიცით, არ ესწრება. თუ აქვს ხოლმე ამას რაღაც გარკვეული გავლენა თვითონ ვინც ასპარეზობს მაგას? რა თქმა უნდა, როცა მაყურებელი არის გულშემატკივრები, მეტი სტიმული გეძლება იმისათვის, რომ განწყობა ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. მაგრამ ჩვენ პანდემიამ გასავლა ნებისმიერ პირობებში, ესე იგი ასპარეზობა და ამასაც უნდა მივეჩიოთ და უნდა შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად დავიხარჯოთ.